რა გვაქვს საყიდელი? გამათბობელი. მათბობის ბატარეიები და უნიტაზი. მოვედით აშენში და ავშენდებით. ნახოთ აბა რა ხდება აქ. ზუსტად იგივე პუნქტია. არაფერიც არ ვიყიდეთ ელიავაზე. ბრუნდებით ისევ ჩვენ საყვარელ მაღაზიებში. მოდულში, დომინოში და ეგეთებში. აი ანუ ამ სიცხეში აქ. ძალიან ცხელა ცუდად ვარ. და ის არ არის. დიდი არჩევანიც არ არის ახლა ისე. არჩევანი ერთ და ფასებიც იგივე არის და რატო და ამ სიცხეში შეხვალ კონდიციონერია. იაფიც არ არის ახლა ჩვენ რო გვეგონა რომ აი აქ დავზოგავთ ახლა ფულს და რაღაცა. რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში რაც ვნახეთ ფასები, ძირითადად თითქმის ერთნაირია რა, რაღაცა ლარში და ორ ლარში განსხვავება ახლა ისეთი მნიშვნელოვანი არ არის. მით უმეტეს აი როცა ძალიან ცხელა და ისეთი მტვერი და უბედურებაა. წავალთ ახლა ისევ ჯერ იდეალში, ნახავთ. და მერე ალბათ მოდუსშიც კიდევ ერთხელ გავივლით და ნახავთ რაც გვინდა. არა მაინცო. იქ ამ გავგრილდე. აუ თან ისეთი ჩახუთულია, თითქოს უნდა გაწვიმდეს. ხო, დღეს ხოლზე წვიმები არის, გამოცხადებული. იდეალში არ ყოფილვარ. ვაუ, რა კაი მაღაზია. ნახე. არა, ეხლა იმ სიცხეში იყო და იქ განსახა. რა კაი. იდეალი, მართლა იდეალური. მაგრამ აბა ფასები როგორი იქნება, მოდი ვნახოთ. დავარჩიეთ აი ეს ავზი, ოღონდ აი ეს ღევა კი ავარჩიე. აი ესეთი. დუშკაბინას ჯერ არ ვფიქრობ. ჯერჯერობით უბრალოდ დუში გვექნება და ფარდა. სამომავლოდ არ ვიცი, ნახოთ. ეს თავიდან არის ესეთი ლამაზი და მერე ყოველდღე მე მგონი ხეხვა და წმენდა ჭირდება. ჯერჯერობით თავს შევიკავებ. ესეთებია. ესეთი შავები არ მინდა. რაღაც უფრო არა ესეთიც არა. რაღაც ხის ფერში მინდა რა. ის მაინც მუქია ცოტა. უფრო ღია, იქეთ თეთრებია. აბა ესენი ვნახოთ. ეხლა უბრალოდ ვათვალიერებ, ჯერ არ ვყიდულობთ ამებს. აუ აი ესეთები კი კაია, მაგრამ ძალიან ის არის. აი ეს ფერი მომწონს, თეთრი და ეს ფერი ძალიან მომწონს. ძალიან უხდება. აი ესეთი ფერადებიც არის. ნახეთ. მეტა კაია სახმარად. თეთრები. ეს დასადგამი ნიჟარები. და უნიტაზების ფერადები. აბა მივდივართ ახლა საწყობში. როგორ კოხტად არის დაწყობილი ყველაფერი. კაი, მაშინ ახლა წავედით მოდუსში, ეგ ვიყიდეთ. დომინოში? კაი, დომინოში. ეგ ესე იგი, რა ქვია, ავზი? მოდი, ჯერ მოდუსში შევიდეს სპეციალურად. ავზი ვიყიდეთ. ავზი. თანამედროვე. ეხლა სად? დომინოში. მოდუსში. დასავლეთშია დომინო. აი, მაშინ ჯერ მოდუსში. მოკლედ ბოლო დროს მოდუსი, დომინო და ისა, იდეალი და ეგენი ჩვენი ის გახდა ყოველდღიურობა. აი 10 ნაკლები. ეგენი მითხარით, აქედან გაგატანს და 10-ზე მეტი რაც იქნება რაოდენობაში. აი 12 წელი აქედან გითხრა? საწყობიდან გავა 10-ზე მეტი. აა, მაშინ 10-ზე ნაკლები ქვემოთ რაც იქნება, აქედან გაგატანს. კაი, მაშინ ჩამთველი ორიანი სამი ცალი. აი ზოგი როგორ ოქროს ფერებში აკეთებს. ზოგი შავებში, ზოგი ნაცრისფერებში. ჩვენ თეთრებს ვიღებთ, თეთრ შტეფცელებს. არა, ესეც კი ლამაზია, მაგრამ მაინც რა ვიცი, თეთრი ავიღეთ. თხოვთ თვითნებურად ნუ აიღებთ პროდუქციასო. არც ვიღებთ. მოკლედ ეხლა ვართ მოდუსში, რო არ დამავიწყდეს. რა დაგვრჩა? შტეფცელებს რო ვიყიდით. აი დომინოში ხო? რატო არ გასვლა? ჯერ აქ ვნახოთ, კაი. ვაიაშ, ვაიაშ. ნა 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 ნა. ნა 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 ნა. ნა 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 ნა. ნეტა ბავშვები რას აკეთებენ? დაურეკობეთ. აი. ხო, აი, ეგეთი არა. აი ესეთი კაია. არა, ესენიც კაია, უბრალოდ თუ ასარჩევად არის საქმე. აბა კი ბატონო, ხო გითხრა რა. აქ არ არის ისეთი, ხედავ? მე ვერ დავინახე ჯერ. არა, ეგეთი არ არის ესეც. ეს ლამაზია, მაგრამ ძვირია. მაგრამ ამის მსგავსი არის კიდე ერთი, ეგეც შედარებით წესით. აი, ფასი უნდა იყოს. აი ესეც, მაგრამ ეს ისეთია, ხედავ, სწორია. და იმას ისა აქ გადასვლა აქ ლამაზი. აი ეს ხო არაა? ესეც ეგეთია? და აქეთ ფეჩები დენის. აი მე ისა ნახე უცხო ნატურალი უცხო აქსესუარი ამასაც ვერ სისხლს ვიყიდე მე საშუალებს. კრანებიც ვერცხლისფერი იქნება და რაღაც შეჯდება ერთიანობაში, ხვდები? თეთრი შეიძლება. საშუალები? ხო, რომელი ჯობია? თეთრი იაკი. არ ვიცი, რომელი უფრო. ჩვენ გვაქვს 50-80 საშუალები ეგა. აბა როგორი? ზომა. დაახლოებით. აი ეგეთი პატარა? ამაზე ცოტა დიდი. და ისე სტილი ჩვენ დავარჩიოთ, ხო? თუ ყველა ერთნაირებია? აი, ეს არის ჩვენი. კაია. კიდელი გვაქვს. ეს ბოილერები. ფერია. რაღაც არის? წესით არა, ხო. ხო არ ვცდები, რაღაც 43 სანტიმეტრზე უნდა იყოს უნიტაზი თვითონ. იატაკიდან, ხო? კი. მაგრამ თუ გნებავთ რომ მაღლა იყოს, მაშინ კარგია, ხო? კი. ხო რა ვარიანტი შეცვლილი? ეგ სტანდარტი რაც არის ზონა ყველა. ხო არ ყოლა ეს სტანდარტი, ხო ეგ ჩვეულებრივი მაღლა მინდა და რატომ ვარ. აუ ეს პარკი გააცალებ ხუთი და ხუთი. ეხა პირველ რიგში აქეთ ხარ შეხვევი. იგი ყველაფერი რიგზეა. ეხა დავდგავ და დაათვალიერეთ სხვა დანარჩენი მხრიდანაც. აა გინდა არ იწოვა ყველაფერი ნორმალურია. მაინც რა შევხედოთ რაიმე ნაკაწრი რო ქონდეს პატარა. რატო უნდა უყუროთ მაგ ნაკაწრს? და შარა მოგაგ. მოვედით ახლა საჭმელებზე. ნუ საჭმელებზე რა, ბავშვებს უყიდით ერთი ორი რაღაც. გეგმა ეგეთია, მერე დანარჩენი ნახოთ. ეს რა? ო, რა არის? ჩიფსია რაღაც ახლა. აუ, აი რა. სადო? ოღონდ პერეცით არის და ისეთი არ არის? ხო, ძალიან ცხადია. აი, ყოფა ძალიან ცხადის ნეტარის არ მოეცონება. რაღაც ახალი ჩიფსია. ორი მაგათ, ერთი მე წარე. ორიგინალი მაგათ. აი. რამე სხვა გემოებით ხო არა? აბა ნახე, ყველით ხო არ არის? Hot spice, ყველა ცხარია. ყველიც გინდა შენ აიღე, ხო? კი. ხო იცი რომ ყველა ჩაგეწირება მე. ხო, დიდი ყურავია. ყავა გვითავდება, კსტაიცი. ყავა რომელი ავიღო თუ ჯერ არ გვინდა? აი 14 ლარი ყერს იაკობსი. ეს გოლდი. აი ეს ხო არ ავიღო? საშუალოა. რავი, სადაც წერია გრამები. 15 ლარი არის? აი ეს 10 ღირს. რამდენ გრამიანია? ხო 15 გრამიანი. ა? არა, ის გოლდი არის, სხვანაირია თუ არა? არა, ეს ჩვეულებრივია. ესეც ჩვეულებრივია, ხო? კი. არა, ეს არ ვიცი. მოდი ესა უფრო ის მაინც ხო ორისა. ხო, ოღონდ ის საკოსი არ არის. საკოსი მიყვარს. მაგრამ მე რა შეჭი. ჯობია ხო მაგას ეგ ჯობია. ესა ვიღო? ხო. ესა? აი კი. საკოსი რო ყოფილიყო ავიღებდი იმას. არ არის. და კიდე რა გვინდოდა? აი ეს ყავა მაინტერესებდა ჯერ მაგ. სახლში unboxing-ს აღარ გავაკეთებ. აი ეს ყველაფერი ვიყიდეთ. Unboxებული არის. ახალი ჩიფსი რაღაც, ესეც რაღაც არ ვიცი, პირველად ვიყიდეთ. ეს არის მარტო სიმინდის, ეს იმედია რომ ბავშვებს შოკოლადები და ეს. ტკბილიც არ არის, ხო? ხო. ხო, ყავა ვიყიდეთ. და ეს ლაბნე და სუფარიკები. აი ეს მაგრამ ლაშის ფაშია და შეიძლება რამე სენდვიჩიც ვიყიდოთ. გათამაშება. თქვენ მოიგეთ ავტომობილი ხო? მე მოვიგოთ. აბა არ ჩაიხედოთ, კაი? შოკო? არ ჩაიხედოთ. აი არ ვიყურეთ. არ იყურეთ. მე კი ბატონო. კიდევ ვცადეთ, კიდევ მადლობა. ვერ მოვიგეთ. კიდევ ვცადეთო. მომჯობესში კოკაკოლა მანგლა, მაგით კიდევ ვცადე. ანუ 50 ლარზე მეც თუ შეიძლება, რაღაც გათამაშებაში იღებ მონაწილეობას და რა არის სიამო, რატო არ რატო გითხარ არ შეხედო? რატო ჩანს, რა ვიცი. უნდა შეგეხედო. აი, ჩემი უბედური თავია. როგორი პატიოსანი ხარ, ხედო. ამიტომაც კიდევ ვცადე მატაკეს, აი. ბავშვობაში მე კოკაკოლის ბურთი მოვიგე. ჯერ იყო კოკაკოლა მკლავდა ბავშვობაში, ეხა ისე კიდევ ვცადე, კიდევ ვცადე. რა რამდენჯერ სადოში. და კოკაკოლის ბოთლი ძალიან ბევრჯერ მომიგია, კოკაკოლა რა თვითონ. და აი ნაყინებში რო იყო. გათამაშება არასდროს არ მომიგია. ყოველთვის კიდევ ვცადეთ ეწერა ხოლმე. და კიდევ მომიგა, აზარტულია, მე შევიდე კიდევ ვიღებ რა. და შეხა კიდე დახარჯვა 50 ლარს. ხომ მაგრამ რას ათამაშებენ, ეგ მაინც ვიცოდეთ. ჰა? რას ათამაშებენ? სენდვიჩ მაინც შემჩემაჩერებ. იქ მასე. რა არის აბა? არის ეს რაღაცეები, არ გინდა? რა არის ეგა? რავი რა. მაგაში პამიდორია, შენ არ მოგეწონა. პამიდორი არ გინდა. ამაში პამიდორია? კი, ყველგან. კითხე. ამ სენდვიჩებში პამიდორი ჩანს, აი ამაში არ ჩანს ეგა. სენდვიჩი ლორი. სენდვიჩი ლორი და ყველი თოფი. ხო, რა ვიცი, კითხე არ არის? წყალი ლორი, ხორცი, სახამებელი. აბა მე რა მინდა? ეს და მაიონეზი, ზეთი, ზეითუნი, გოგრი, ხო არა? ანუ მაგას იღებ? კი. შენ პომიდორით დაიღე. ხო არა, მე არ მინდა ეგ სენდვიჩი. მიდი ჰა, მარტო ხო არ შევჭა. აი ეს არის მაშინ. ეს რა არის? რა წერია? ხოიოგურა. და შეგნით ის რამის ხორცი, აბა კითხე პროსტა. აქ არის რა. პროსტა ის არის. ლორი, ლავაში, მაიონეზი. აი, იყოს. შიო, დავაი. ეს უნდა შევჭამო. ცივი. და ლაშამ უნდა შეჭამოს აი ეს. ძალიან შია. სახლში ხორცი. ხორცი უნდა შეჭამოს ხაშლამა და ეს ის არის რაზმინკა. მოდელვა. დებილობა? პამიდორებს იღებ. არ ეწერა რომ პამიდორი ხო. Impossible. არ უნდა მეჭამა ეგ დებილობა რა. ეხა მივხვდი. მე შევჭამ ხოლმე კაი ხასიათება, ახლა გზას უთმობ თავაზიანად. შეიძლება რა. უმშიერი ხარ, მეც არ ვიწყებ ხოლმე შენთან სერიოზულ ლაპარაკს. მშიერი კაცი ნადირს გავს ჩემო. ნასწავლი მოგჭკუა. მშიერი კაცი გავს. რამე რომ მინდა ვთხოვო, ყოველთვის ველოდები რომ ჯერ კარგად შეჭამოს. დაუდებ ხოლმე გემრიელად. მუცელა ეხლა რა. არა, დაუდებ რაღაცებს გემრიელად, ისა ესა ვაჭამ და კარგად გამეიბეს კვება თუ როგორ არის. მე დავიჯდები ხოლმე. კარგად ამაივსებს სტომაქს. აშა, რა უნდა გთხოვო? კარგად რომ ამაავსებს სტომაქს. და მე ეგეთი ხო, სიხარულ. რაც გინდა მთხოვე. არა და მანამდე თუ ვუთხარი. ეგრევე ჩხუბით თავდება ხოლმე. ასე რომ გოგოებო, აი ესეთი ლაიფჰაკი ჩემგან, სანამ ქმარი საჭმელს არ შეჭამს, არაფერზე არ დაელაპარაკოთ. მარტო რომ შეჭამს მერე. რამდენ წლიანი გამოცდილება მაქვს? 15 წლიანი, 16 წლიანი გამოცდილება. ასე რომ პროსტა так ვიღაცის კარგი უფლებად. მუშაობს. მუშაობს.